ნიკა მელია არჩევნებზე 4 ნომრით იასპარეზებს, თუმცა დიდი ალბათობით დამოუკიდებლად არა. მის გუნდში ადასტურებენ, რომ ნიკა გვარამიასთან მოლაპარაკებები დასკვნით ფაზაშია და რეალურია პერსპექტივაც, რომ დიდი პოლიტიკური ერთობა ჩამოყალიბდეს. რამდენიმე დღეში ნიკა მელიას პარტიის წევრები ყველა დეტალის გასაჯაროებას აანონსებენ და ამბობენ, რომ ცნობილი იქნება ახალი ერთობის სახელიც და გუნდის შემადგენლობაც. ამტკიცებენ იმასაც, რომ ახალი ერთობა იქნება ცვლილებების მომტანი და მნიშვნელოვანი როლის შემტანი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. დია მამისეიშვილი გვეტყვის უფრო მეტ ამ თემაზე, დია გისმენთ. ნომერი 4 ეს არის ის ციფრი, რითაც ნიკა მელია იბრძოლებს 2024-ის უმნიშვნელოვანეს საპარლამენტო არჩევნებზე. განაცხადი არის ოფიციალურად გაკეთებული პოლიტიკოსმა წერილობით გაავრცელა საკუთარი პოზიცია გუშინ საღამოს, როდესაც მან გამოაქვეყნა საარჩევნო ნომერი, რომელიც უკვე საზოგადოებისთვის ცნობილია და ის არის ნომერი 4. ნიკა მელია თავად სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს, თუმცა მისი თანამოაზრეები და თანაგუნდელები ამბობენ, რომ ნიკა მელია და ის ერთობა, რომლის ეს რესურსაც ისინი ხედავენ, იქნება გარდამტეხი 2024-ის უმნიშვნელოვანეს არჩევნებში. ამ კონტექსტში ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ახლა მოლაპარაკებები ძალიან აქტიურ და დასკვნით ფაზაშია ნიკა გვარამიასთან, თუმცა მომდევნო რამოდენიმე დღე იქნება გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი ახალი ერთობის განაცხადისთვის. ნიკა მელიას თანამოაზრეები ამბობენ, რომ კონსენსუსი მთელ რიგ საკითხებზე არის მიღწეული, თუმცა პროცესი ისევ გრძელდება და ოფიციალურად ყველაფერი მაინც გაირკვევა მომავალ კვირაში. სწორედ ასეთია პოზიციები, რომელთაც ვისმენთ, რაც შეეხება სახელწოდებას, ვისიც დაკომპლექტდება ეს გუნდი. რასაკვირველია, ეს კითხვები არის ძალიან აქტუალური, თუმცა რამდენიმე დღეში ამ დეტალის გასაჯაროებას აანონსებენ ნიკა მელიას თანამოაზრეები. პოლიტიკოსის მხარდამჭერები თანხმდებიან, რომ მათთვის მისაღები და მნიშვნელოვანია ყველა ის ადამიანი, პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც თავისუფალია გავლენებისგან, ოლიგარქიული მართველობისგან და რომელთაც ესმით 2024-ის არჩევნების მნიშვნელობა, რომელთაც ესმით ერთობის მნიშვნელობა და ამ კონტექსტში პერსონიფიცირებულად და დაკონკრეტებით ნიკა მელიას გუნდის წევრები საუბრობენ ნიკა გვარამიასთან არსებულ საუბრებზე. 2024 წლის არჩევნებზე აუცილებლად მოხდება გარდამტეხი ცვლილებები ქვეყნის და ხალხის ინტერესების შესაბამისად. ყველანი ერთად გადავდგამთ დიდ ნაბიჯს წინ მომავლისკენ და ამ ნაბიჯს ექნება თავისი სიმბოლო, ნომერი 4. ჯერა რომ 4-იანი უახლოეს მომავალში გახდება ბრძოლისა და გამარჯვების, წარმატებისა და პროგრესის სიმბოლო, რომელიც დიდი ხნით დაიმკვიდრებს თავს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოლაპარაკება მიმდინარეობდა იმ პარტიებთან, ვისაც უკვე მინიჭებული აქვთ ნომერი, მაგრამ დარწმუნებით არ აპირებენ 2024 წლის არჩევნებში მონაწილეობას. ჩვენთვის იდენტიფიცირება, როგორც არის ნომერის სახელი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ 2024 წლის არჩევნებში, როგორც ახალი პარტია პირველად წარდგებით, შესაბამისად გვჭირდება რაღაცა დრო, რომ მოსახლეობამ აღგვიქვას, როგორც პარტია და იცოდეს რა არის ჩვენი მაიდენტიფიცირებელი ნიშნები და სახელი და ნომერი ყველაზე მნიშვნელოვანია. მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რომელიც პროცესში არის და შეიძლება ითქვას, რომ დასკვნით ფაზაში არის, მაგრამ რა, როგორ, რა ფორმაციით იქნება, თუ არა ეს ერთობა, თუ იქნება, როგორ იქნება, ამას მოსახლეობა გაიგებს მომავალ კვირას. გულისხმობთ მოლაპარაკებებს ნიკა გვარამიასთან? დიახ, ცალსახად გულისხმობთ მოლაპარაკებებს ნიკა გვარამიასთან და ადამიანებთან, რომლებსაც სურთ, რომ 2024 წლის არჩევნებში ითამაშონ გადამწყვეტი როლი. ჩვენ გვაქვს კონსულტაციები ყველა ჯანსაღ პოლიტიკურ ძალასთან, ყველა ძალასთან, რომელიც არ არის მოსყიდული რომელიმე იმ ძალის მიერ, რომელიც საქართველოში რაღაც ჩილოვანი მართველობის სხვადასხვა ცენტრი არსებობს და ყველა იმ ძალასთან, რომელიც უარყოფს ყოველგვარ ჩილოვან მართველობას, უარყოფს ყველა ოლიგარქიულ გავლენას და არის პროდასავლური და არის ერთიანი ძლიერ ევროპულ საქართველოსთვის მებრძოლი, ჩვენ რა თქმა უნდა ვითანამშრომლობთ, ჩვენ ვესაუბრებით სხვადასხვა ფორმატის თანამშრომლობაზე. რა თქმა უნდა, ეს თანამშრომლობა იქნება სხვადასხვანაირი, ვინაიდან საქართველოში ტარდება პროპორციული არჩევნები და იქნება ალბათ კოალიციური მართველობა და ზოგთან, რა თქმა უნდა, იქნება ერთობაზე საუბარი, გაერთიანებაზე საუბარი, ზოგთან იქნება სამომავლო საკოალიციო პერსპექტივებზე საუბარი და ეს საუბრები უკვე მიმდინარეობს. ნიკა მელიას განაცხადი უკვე ვიხილეთ და შეიძლება ჩავთვალოთ, რომ პოლიტიკოსი წინასაარჩევნო კამპანიას უკვე ოფიციალურად იწყებს. ძალიან საინტერესოა ვისთან ერთად, თუმცა მომდევნო დღეები იქნება გადამწყვეტი. ამბობენ, რომ ახლა პროცესი, მოლაპარაკების პროცესს გულისხმობ, არის უკვე დასკვნით ფაზაში და საზოგადოება ძალიან მალე გაიგებს ყველაფერს. რაც შეეხება საარჩევნო ნომერ 4-ს, ის აქამდე ეკუთვნოდა პარტიას სახელმწიფო ხალხისთვის, რომელიც დააფუძნა პატა ბურჭულაძემ, თუმცა როგორც ნიკა მელიას გუნდის წევრები ამბობენ, თავად ამ პარტიის დამფუძნებელი
2024-ის არჩევნებზე არაპირებს მონაწილეობას და უკვე არსებული პოლიტიკური ნომერი მან დაუთმო ნიკა მელიას და იმ ადამიანებს, რომლებიც აქტიურად ჩაებმებიან ქართული ოცნების და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში.